აჭარის დაბებისა და სოფლების წყლისა და წყალარინების სისტემების პროექტის ფარგლებში ამ წუთებში ბათუმში სამუშაო შეხვედრა მიმდინარეობს. მონაწილეებმა პროექტის ტექნიკურ ეკონომიკური კვლევის საბოლოო ანგარიში უნდა განიხილონ. ირინე წუწუნავა ესწრება შეხვედრას და დეტალებით ახალ პირ ეთერში ჩაგვერთვება. ირინა, რა ითვალისწინებს პროექტი, როდის იწყება მისი განხორციელება? Ის ფარგლებში მუნიციპალიტეტებში დაბებში მოეწყობა ცენტრალიზებული წყალმომარაგების და წყალარინების სისტემები, ხოლო მაღალმთიან სოფლებში დეცენტრალიზებული წყლის მომარაგი წყლის სისტემები. აღნიშნული პროექტის პროექტს კოორდინირებას გაუწევს სპეციალურად შექმნილი აჭარის წყლის ალიანსი, რომელშიც მთა აჭარის მთავრობას წარმოადგენს აჭარის ფინანსთა და ეკონომიკის სამინისტრო და ასევე მის შემადგენლობაში იქნებიან წარმომადგენლები მუნიციპალიტეტებიდან. აღნიშნული სააქციო საზოგადოების მთავარი მიზანი არის კონსულტაციები გაუწიოს მუნიციპალიტეტებს სატენდერო პირობების მომზადებაში, პირველ ეტაპზე პროექტის ფარგლებში მოხდება ტენდერების მომზადება და პროექტების მომზადება, ასევე დღეს კი ხდება, როგორც უკვე აღნიშნე, ეკონომიკურ ტექნიკური კვლევის ანგარიში, საბოლოო ანგარიში შეჯამება, სამუშაო შეხვედრა და საბოლოოდ დაზუსტდება უკვე ამ პროექტის ფარგლებში თითოეული დეტალი და განისაზღვრება საჭიროებების შემთხვევაში პრიორიტეტები. შეხვედრა ამ დროისთვის კვლავ გრძელდება, საბოლოო დღის ბოლომდე გაგრძელდება. ამ შეხვედრას ესწრება აჭარის მთავრობის თავმჯდომარე, ასევე ფინანსთა და ეკონომიკის მინისტრი და მუნიციპალიტეტების გამგებლები. აჭარის მთავრობის თავმჯდომარემ უკვე მიმართა სიტყვით შეხვედრის მონაწილეებს და როგორც რეგიონის პირველმა პირმა აღნიშნა, ეს არის განსაკუთრებით მნიშვნელოვანი პროექტი აჭარისთვის, მაღალმთიანი აჭარისთვისაც, სადაც დაგეგმილია გაზიფიცირება და ასევე ისაუბრა იმ პროექტებზე, რომელიც განხორციელდება მაღალმთიან აჭარაში ტურიზმის სექტორში.